APM Terminal Spoti da USAID ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა თანამშრომლობას იწყებენ. Დღეს პარტნიორობის მემორანდუმს APM Terminal Spoti-ის გენერალურმა დირექტორმა კელდ მოსკარტ ქრისტენსენმა და USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის დირექტორის მოადგილემ მარიკა შიოშვილმა მოაწერეს ხელი. Თანამშრომლობის ფარგლებში კომპანიის პროგრამის APM Terminal Spoti ბენეფიციარებს შესაძლებლობა ექნებათ განავითარონ თავიანთი ბიზნეს მართვის უნარჩვევები მიიღონ, რჩევები და რეკომენდაციები დარგის ექსპერტებისგან და გახადონ საკუთარი საქმიანობა კიდევ უფრო წარმატებული. ერთობლივი პროექტის ფარგლებში მცირე მეწარმეებს ჩაუტარდებათ ინტენსიური ტრენინგ კურსი ფინანსური განათლების, ელექტრონული კომერციის და მარკეტინგის საკითხებზე. მოგახსენებთ, USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა დღეს მოაწერა ხელი APM ტერმინალსთან, რომლის ფარგლებშიც ხელშეწყობა მოხდება 80-ზე მეტი მცირე, საშუალო და მიკრომეწარმის. Კერძოდ, ჩვენ გვექნება საშუალება, რომ დავეხმაროთ მათ, რომ უკეთ შეძლონ თავისი საქმიანობის წარმოება და შემოსავლების გაზრდა. Რამდენიმე საკითხში იქნება ეს ტრეინინგი და ასევე კონსულტაციები, კერძოდ ფინანსურ საკითხებში, ასევე მარკეტინგში, მათ შორის ონლაინ მარკეტინგში. შესაბამისად, გონია, რომ გაცილებით უფრო მეტ შედეგს მიიღებენ თავისი საქმიანობით ამ პარტნიორობის შედეგად. Yes, yeah, so today we are very pleased. დღეს ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ გავაფორმეთ თანამშრომლობის მემორანდუმი USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამასთან. თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ ერთად ვიმუშავებთ იმისთვის, რომ ხარი დავუჭიროთ ადგილობრივ მცირე მეწარმეებს, რომლებიც გასულ წელს ჩვენი საგრანტო პროგრამის ბენეფიციარები გახდნენ. ახლა მათ ეძლევათ შესაძლებლობა დამატებითი ტრენინგების საშუალებით მეტი ისწავლონ და უკეთ განავითარონ საკუთარი ბიზნესი.